კატის მოსარჩლე ვეფხვი. ქართული, ხალხური, ზღაპარი. იყო და არა იყო რა, ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. იყო ერთი წყნარი სოფელი. როცა გაცხარებული ხვნა დაიწყო, ერთი გლეხი მიწას ხნავდა და გუთნეულ საქონელს კატაცთან წამოხოლოდა. კატა ტყის ნაპირას პეპლებზე და კალიებზე ნადირობდა. ამ დროს მეფხმა ჩამოირბინა. კატა რომ დაინახა, სახტად დარჩა. ძალიან გაიკვირვა და ჰკითხა. ზამიავ, შენ როგორც გეტყობა? შენი ჯიში სახარ. და რაცოდ ვაქცევია? რამ დაგვალაო? ეშმაკმა კატამ თავი მოიკატუნა და უპასუხა. დიდებულო ბატონო, ნადირთ მეფე, თქვენ არ იცით რა წვასა და დაგვაში ვართ. კაცის ხელშიო. მერე და ვინ არის ის კაცი? აგრე უდიერად რომ გებყრობა და დაუჩაგრიხარო. მაჩვენე, შენი დამჩაგრელი და შენს მაგივრად გამსწორდებიო, უთხრა ვეფხვმა. კატა გაუძღვა ვეფხვს და დაანახა მას გლეხი კაცი, რომელიც გუთანს მისდევდა. ვეფხვმა მიმართა კაცს და საყვედურის კილოთი უთხრა. შეეი, ეს ჩემი მოდგმის კაცი, რა დაგიჩაგრია ასე, რომ ტანი ვეღარა უყრია? ან ისეთი რა დაგიშავამ საცოდავმა? აი ამის გულისათვის და შეგებრძოლო. ბატონი ხარო, უპასუხა გლეხმა. აი მაგრამ მე აი ძალა სახში დამრჩა და ჩავალ, ამოვიტან და მაშინ ვიბრძოლოთო. მაგრამ რომ მომატყუო და წახვიდეთ, ვერ გავქნაო. ამიტომაც აი ამ ხეზე თოკით მიგაბამ სოფელში ჩავირბენ და ჩვენი ზალღონე მაშინ გავსინჯოთო. ვეფხმა კვერი დაუკრა. გლეხმა მაგარი საბლით მიაბა ვეფხვი ხეზე. თვითონ იქვე ტყეში კარგი იფნის სახრე გამოსჭრა, მივიდა ვეფხვდან და უთხრა. ოთთა! აი ჩემი ძალაო! და ისეთი გადაუჭირა სახით, რომ გვერდების კანი მთლად აუწყა. ვეფხვი სიმწრით სულ მაღლა-მაღლა ხტოდა და იმისი საცოდაობით სადა ქვეყანა იწვოდა. იმდენი ხანის ცემა, იმდენი ხანი, სანამ მე და შენ მივშველებოდი. როდესაც გლეხმა ცემით კარგად მიბნიდა, აუშვა ვეფხვი და უთხრა. აი არამ კითხე, მე ამბეო რა. მიბერტყე და მიაგდეო. წადი ეხლა, წადი. და სადაც შენი დაიკვეხო, აი იქა, უთადა, ჩემიცას თქვიო. ვეფხვი ლასლასით გაუდგა თავის გზას და უკან ფეხებს ძლივს მიათრეკა. ამ დროს კატას თვალი მოხვდა, ამოიოხრა და კნესით უთხრა. ბარაკალა ჩემო ძამიო, ბარაკალა. აი ამის თანამ ხეცის ხელში კიდე კარგად შექშენია ექტარიო. ჭირი იქა, ხინი აქა, ქატო იქა, ქვირი აქა. დასასრულია.